ქთების, ქუჩების, ტროტუარების, პარკერების და სკვერების კეთილმოწყობა სანიაღვრე არხების, საკანალიზაციო და წყლის სისტემების, ბათუმის ისტორიული უბნების რეაბილიტაცია. ისი მსამუშაობის არასრული ჩამონათვალი, რომელიც ბათუმის კეთილმოწყობის სამსახურის 2013 წელს უკვე შესრულებული სამუშაობის ანგარიში მოხდა. პრეზენტაცია სამსახურის ხელმძღვანელის მოადგილემ დღეს მედიისა და არასამთავრობო სექტორისთვის წარმოადგინა თენგის. პატარიძის განცხადებით ბევრია ისეთი პროექტი, რომელიც მიმდინარე წელს უნდა დასრულებულიყო. ცალკეული ქუჩების კეთილმოწყობა, ჟილინის არხის რეაბილიტაცია, დელფინარიუმის მიმდებარე სატუმბის სადგურის გამართვა, თუმცა ისინი კონტრაქტორი კომპანიების ხარვეზების გამო შეფერხდა, რაც წლის ბოლომდე ნაწილი კი მომდევნო წლისათვის გამოსწორდება. შეხვედრაზე არასამთავრობო სექტორიდან შენიშნები შესრულებული სამუშაობის ხარისხთან დაკავშირებითაც გამოითქვა. პრეზენტაციაზე სამსახურის ხელმძღვანელმა წლის ბოლომდე დაგეგმილი ღონისძიებების ნუსხაც წარმოადგინა. კეთილმოწყობის სამუშაოებისთვის ქალაქის ბიუჯეტში 55 მილიონი ლარია გათვალისწინებული. დაახლოებით 110 ობიექტს ტერიტორიას ადგის ვახდენთ კეთილმოწყობა სხვადასხვა კუთხით, სხვადასხვა მიზეზების ზოგიერთი პროექტი შეჩერდა. თავშოთ გამოიყო თანხა ცენტრალური ბიუჯეტიდან ჭავჭავაძე აბუსეიძის ქუჩის ასფალტით მოწყობისათვის, თუმცა გამოცხადებული ტენდერი ჩაიშალა და ჩვენ მაინც უკვე გამდორებით ტენდერზე გავაუშვეს საკითხი. არის სხვადასხვა მომენტები, სადაც შემსრულებელი კომპანიების პრობლემების გამო ხელშეკრულება შეწყდა, მოხდა შესაბამისი დაჯარიმება თუ რეაგირება თვითმართველობისგან, მაგრამ ეს რეალურ პრობლემას ამ ეტაპზე ვერ აგვარებს, რადგანაც მოსახლეობა სჭირდება გამართული ინფრასტრუქტურა. კარგი როკეთდება ბევრი რაღაც, მაგრამ შეიძლება ითქვას, ეს გაკეთებული საქმე იგი განხორციელებული პროგრამა, რაღაც რამოდენიმე თვე შეიძლება იყოს ისეთი ფორმით, როგორიც იყო ჩადებული პროექტში. შემდგომ ხდება ამ ესე ვთქვათ იგივე სკვერების, იგივე ატრაქციონების დაზიანება და არ ხდება მისი რეაბილიტაცია. ანუ ჩვენი შენიშვნა ყოველთვის არის ის, რომ თავიდანვე როცა მოხდება ამ პროგრამ პროექტის შესრულება, აუცილებელი არის, რომ ხარისხზე მოხდეს აქცენტის გაკეთება და არა მხოლოდ ის, რომ შესრულდა. ჩვენ უკვე ვითხოვთ ეს სამხარეული სახელობის ექსპერტის ეროვნული ბიუროს მიერ გაცემულ საექსპერტო დასკვნას, როგორც მთლიანად დასრულებულ სამუშაოებს, ასევე მიმდინარეობის დროს ეტაპებზე სამუშაოებს. მეკვარეთის დასახლებაში სხვაზე ჩამსვლელი 9 ქუჩის და 4 ჩიხის კეთილმოწყობა ასფალტირება მოხდება, ასევე განხორციელდება მიმდინარეობს უკვე სამუშაოები დაწყებული ჰელიმუშის ქუჩის ასფალტირების და სავარაუდოდ ასევე განხორციელდება კრიბოედოვის ქუჩის, შაშიკაშვილისა და შარაშიძის ქუჩის მონაკვეთის ასფალტირების სამუშაოები.